საქართველოს ტანსაცმლისა და მოდის ასოციაციის, GAFA-ს წევრი კომპანია, Maroma Collection-ი იაპონიის მოდის შემფასებლების წინაშე წარდგა. პროექტს ჰქვია კლასტერები განვითარებისთვის და მისი იაპონიაში განხორციელება შესაძლებელი გახდა ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის დაფინანსებით. კოლექცია ქართულ კულტურულ ტრადიციებს ეფუძნება. შესაძლო ამიტომაც აღმოჩნდა საინტერესო და მიმზიდველი მოდის იაპონელი შემფასებლებისთვის. საქართველოს ტანსაცმლისა და მოდის ასოციაცია სწორედ ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა და მასში 35 კომპანია გაერთიანდა. მათ შორის არიან ტანსაცმლის მწარმოებლები, მოდის დიზაინერები, სამკერვალო ფაბრიკები და ატელიეები. ფრიშნული შოურუმის წარმომადგენლებს შევხვდით პარიზში, მოდის კვირაულის შოურუმზე, რომელიც იყო მხარდაჭერილი აწარმოეს საქართველოს და კლასტერები განვითარებისთვის პროექტის ფარგლებში. ისინი ძალიან დაინტერესდნენ ჩვენი კოლექციით, იმიტომ რომ კოლექცია შეიცავს ქართულ კულტურულ ელემენტებს და მათთვის ძალიან საინტერესო და განსხვავებული იყო კოლექცია და შემოგთავაზეს ეს, რომ წარმოგვედგინა იაპონიაშიც. საქართველოს ტანსაცმლისა და მოდის ასოციაციის იაპონიაში სტუმრობაც ამ პროექტით იყო გათვალისწინებული. ვიზიტის მიზანს წარმოადგენდა იაპონიის ბაზრის მოთხოვნებისა და თავისებურებების უკეთგაცნობა. საქართველოს წარმომადგენლები შეხვდნენ მოდის სფეროს ექსპერტებსა და შოურუმების წარმომადგენლებს. ისინი ამბობენ, რომ იაპონიაში მიღებული გამოცდილება მნიშვნელოვნად დაეხმარება ქართული ტანსაცმლის მწარმოებლებს ინფორმაციის მიღებასა და იაპონიის ბაზარზე შესვლისთვის მოსამზადებლად. ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის დაფინანსებით GAFA-ს ახორციელებს პროექტს კლასტერები განვითარებისთვის. პროექტის ფარგლებში შეიქმნა საქართველოს მოდისა და ტანსაცმლის ასოციაცია. პროექტის მიზანს ქართული დიზაინერების ხარდაჭერა წარმოადგენს, რათა გაძლიერდნენ როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარს. სწორედ ამის მაგალითს წარმოადგენს მისი ერთ-ერთი წევრის Maroma Collection-ის ხარდაჭერა. ჩვენ მხარდაჭერით Maroma Collection-მა მონაწილეობა მიიღო პარიზის Fashion Week-ის ფარგლებში, სხვადასხვა შოურუმებში, სადაც მოხდა მისი დაკავშირება უკვე ტოკიოს შოურუმის წარმომადგენლებთან. ამ დაკავშირებას მოყვა მისი მოწვევა ტოკიოში უკვე და აღნიშნულიც ჩვენი და სააგენტო აწარმოეს საქართველოს მხარდაჭერით განხორციელდა. იაპონური ბაზარი ძალიან დაინტერესებულია ზოგადად საქართველოთი ქართული კულტურით და ის ფაქტი, რომ Maroma Collections აქვს ძალიან კარგი ისტორია და უკავშირდება ქართულ კულტურას, ეს ფიქრობ ჩვენთვის ძალიან მომგებიანია. ამგვარი პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ეკონომიკური კავშირისთვის, არამედ ასევე კულტურული ურთიერთობისთვის, ხალხთაშორის ურთიერთობისთვის. ეს ნამდვილად სასიხარულო თემა არის. პროექტი კლასტერები განვითარებისთვის ევროკავშირისა და გერმანიის მთავრობის დაფინანსებით მიმდინარეობს და მას გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება ახორციელებს. პროექტის მიზანი საქართველოში მცირე და საშუალო ზომის საწარმოების კონკურენტუნარიანობის გაზრდის ხელშეწყობაა.